წმიდისა წინასწარმეტყველისა ილიასი და წმიდათა კათოლიკოს პატრიარქთა კირიონისა, ამბროსისა, კალისტრატესი და ყოველთა წმინდანთა, სული ჩვენგან ახსნულებულისა მონისა ღვთისა, ახლად შესვენებულისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა ილიასი, საყოფელსა მართალთასა დააწესოს, წიაღთა შინა აბრამისათა განუსვენოს და ჩვენცა შეგვიწყალნეს, ვითარცა სახი არ და კაც მოყვარე. სანატრელსა შინა დაძინებასა, საუკუნო განსვენება მიმადლე უფალო, სულსა ახლად შესვენებულისა მონისა შენისა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და წხუ-აფხაზეთის მიტროპოლიტისა, დიდისა მეუფისა და მამისა ჩვენისა ილიასი და მიეცმა საუკუნო ხსენება..